ჯაბაება ნოიძის სამართა დამცავებში ორგანოებში დაბარების თემასთან დაკავშირებით შეიძლება გაკეთდეს ერთი განცხადება. ძალიან სიმბოლურია. ჯაბა ებანოიძე არის ადამიანი, რომელიც გახლავს სიმბოლო საქართველოს კორუფციის დამარცხების, გახლავს სიმბოლო საქართველოს ბიუროკრატიის წინააღმდეგ შეურიგებელი ბრძოლის. ეს არის ადამიანი, რომელმაც შეძლო ერთ-ერთი ყველაზე კორუმპირებული უწყების საჯარო რეესტრის ერთ-ერთ სამაგალითო უწყებად ქცევა. ეს არის ადამიანი, რომელმაც შეძლო შემოსავლების სამსახურის გათავისუფლება და თქვენ იცით, რომ ბოლოს ის შემოსავლების სამსახურის თანამდებობას იკავებდა. ამ სამსახურის გათავისუფლება ასევე ყოველგვარი ზედმეტი ბიუროკრატიული ბარიერებისგან, რათა თითოეულ საზოგადოების წევრს, თითოეულ ბიზნესმენს ეგრძნო უფრო კომფორტულად თავი ამ სახელმწიფოში. სიმბოლურია, რომ სწორედ ის ძველი ბიუროკრატია, კორუფციის გამო, პროტექციონიზმის გამო და ბნელი საქართველოსი ცხოვრების გამო მობრუნებული ბიუროკრატია იბარებს დღეს დასაკითხად ჯაბა ებანოიძეს, ადამიანს, რომელიც არის კიდევ ერთხელ მეუბნები ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული მენეჯერი ჩვენს გუნდში. მე ვსვავ ერთ შეკითხვას, თუ თქვენ გინახავთ ბოლო თვეების განმავლობაში რომელიმე ყაჩაღის, რომელიმე მძარცველის ან რომელიმე მკვლელის დაკავების ამსახველი სიუჟეტი. ასეთი რამე არ ყოფილა, არის მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური მოტივებით, პოლიტიკურად მიზეზდებული დაბარებები, ადამიანების დაშინება, ადამიანებზე ზეწვა და ასე შემდეგ. ჯაბა ებანოიძეს დღევანდელი დაბარება არის ერთ-ერთი ამის თვალსაჩინო მაგალითი. მაგრამ შეიძლება ამის ერთ-ერთი დაკავშირებით უნდა ქვეყნის ყოველდღიური წება, განხილვები და რა შენიშნებია საპროპოზიციო. ჩვენ დავაფიქსირეთ ჩვენი შენიშნები და ჩვენი შეხედულებები. ამნისტიის კანონი არის ჰუმანური კანონი, ჩვენ არა ვართ ამნისტიის კანონის და ზოგადად ჰუმანური კანონების წინამდეგი, მაგრამ ვართ გუნდოვანი, ქაოტური და გაუაზრებელი ამნისტიის ძალიან დიდი რაოდენობით კონცენტრირებული დამნაშავის საზოგადოებისთვის საფრთხეშემცველი ადამიანების გამოშვება ერთბაშად. ანუ ჩვენ ქონდა კონკრეტული შეკითხვები, ჩვენ ვერ გავიგეთ რაოდენობის ადამიანებს და ერთდროულად საჯაროსულების დაწესებულებას, რამდენი იყო მათგან ყაჩაღი, მძარცველი, ქურდი, ადამიანის გამტაცებელი, თაღლეთი და ასე შემდეგ. ეს არამარტო ჩვენ, არამედ დაინტერესებს საზოგადოების თითოეულ წევრს და ამაზე მინდოდა ჩვენ პასუხის გაცემა იმედია შემდეგ საპარლამენტო კომიტეტებზე და სესიებზე ამაზე პასუხს მივიღოთ. ეს უნდა კითხოთ იმ ადამიანებს, ვინც ამ ადამიანს იბარებენ, ჩვენთვის ნებისმიერი ბრალდება ჯაბა ებანოიძის მიმართ იქნება სასაცილო. მაგალითად, თუ შეიძლება ლევან პირველი პროკურატურაში ჩივის პრეზიდენტის წინააღმდეგ და ამბობს, ქართულის ება ამბობს, რომ ის შევა პოლიტპატიმართა სიაში, რა შეიძლება პირველად სამბობს, რომ მის ინტერესებს გარდა ვერ გავაკეთებ ვერანაირ კომენტარს. ძალიან ბევრი ადამიანი, ძალიან ბევრი უღირსი ადამიანი კაცის ყრელობაში, მათ შორის ადრე ეჭმიტანელი ადამიანი დღეს გამოჩდება ალბათ სავარაუდოდ და მამა აბრამის ბატკანად, ასე ვთქვათ, მოგვაჩვენებს თავს. ამიტომ ეს კონკრეტული რეპორტიორები და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან ბევრი უღირსი ადამიანი, ძალიან ბევრი წარსულში დანაჩაულის ჩამდენი პირი, ესდება საკუთარი თავის წარმოჩენას როგორც დაჩაგული ადამიანის, ესდება საკუთარი წარმოჩენას როგორც ამ ხელისუფლებისგან დევნილი ადამიანის, რაც იქნება ძალიან ბევრი აბსურდების, ასე ვთქვათ, საფუძველი ამ ქვეყანაში, რაც არის ძალიან სამწუხარო. დიდი მადლობა.